დატოვა თუ არა ხოლოსყოფილმა მერმა თანამდებობა ზეწოლის შედეგად ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი გოჩა მელაძეს კომუნიკაციის ფორმას უწუნებს. გიაволსკის განცხადებით მუნიციპალიტეტის ყოფილი ხელმძღვანელი პოსტიდან არა საკუთარინებით, არამედ გუნდის გადაწყვეტილებით წავიდა. ეს იყო ზეწოლა? არა, არა, ეს გადაწყვეტილება იყო თვალსახად ჩემს მიერ მიღებული. გადადგომის შესახებ გადაწყვეტილება გოჩა მელაძემ შეათანხმა პარტიაში თუ პირიქით უმრავლესობა მელაძესთან, ხულოს ყოფილი მერის გადადგომიდან თითქმის 9 წლის შემდეგ ირკვევა, რომ მისი წასვლა საერთო შეხედულებით მოხდა. აი რა, იძულება არ იყო აქ, საერთო შეხედულება იყო. ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს წევრმა გიაволსკიმ მელაძეს ხალხთან კომუნიკაციაც დაუწუნა ერწმუნება, რომ პრობლემას მათ მიერ დასახელებული მერობის კანდიდატი მოაგვარებს. აინც ჭირდება ისეთი ადამიანი ხულოს განსაკუთრებით, რომ ყველა ოჯახში უფრო აქტიურად შევიდეს, ხალხთან უფრო აქტიური კომუნიკაცია ქონდეს, რასაც წინამერე ჩვენი აზრით მოისაკლისებდა და თვითონაც ამაზე მე მგონი სხვა აზრი არ გააჩნია. აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს მტკიცებით გადაწყვეტილება გოჩა მელაძის განცხადების საფუძველზე მიიღეს. იზიარებს თუ არა გიაволსკის მოსაზრებას, რომ ხულოს ყოფილ მერს ხალხთან კომუნიკაციის ნაკლებობა ჰქონდა, თორნიკე რიჟვაძე კითხვას ასე პასუხობს. გოჩა მელაძესთან დაკავშირებით მე აღარ ვაკეთებ კომენტარებს და უსურვებ წარმატებებს. მე არ ვთვლი, რომ ახლა ერთი წლის წინ განვითარებულ მოვლენებზე კომენტარები უნდა ვაკეთოთ. ბატონ გიას ექნება ალბათ კიდევ უფრო დეტალური ანალიზი გაკეთება. უმაღლესი საბჭოს ქართული ოცნების დეპუტატს ხულოს ყოფილი მერის საქმიანობის შეფასება უჭირს. რაც შეეხება ხალხთან კომუნიკაციის ნაკლებობას, ლადო მგალობლიშვილი პოლიცსაბჭოს საქმიანობაზე ამახვილებს ყურადღებას. მე გოჩა მელაძის საქმიანობის შესახებ ესეთი ინფორმაცია არ მაქვს, მართალი გითხრათ, ეხლა არ მაქვს ისეთი შეხება მე მის საქმიანობასთან, არ მქონია და ვერაფერს ვერ გეტყვით აკლდა თუ არა. არ ვიცი, შესაძლოა პარტიაში ესე მიიჩნიეს, ბატონი ვოლსკი მოგეხსენებათ, არის პოლიტიკური საბჭოს წევრი და შესაძლოა იქ ესე მიიჩნიეს, მათ მეტი ინფორმაცია აქვს პარტიული მუშაობის შესახებ, უშუალოდ მუნიციპალიტეტების მუშაობის შესახებ. გუნდის გადაწყვეტილება მსგავს საკითხებში კანონმდებლობასთან წინააღმდეგობაში მოდის, მიაჩნიათ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. ორგანიზაციის აჭარის ფილიალის ხელმძღვანელი ქვეყანაში არსებულ პრაქტიკაზე საუბრობს. პირად განცხადების საფუძველზე ითვალისწინებს კანონმდებლობა უფლებამოსილების შეჩერებას ან შეწყვეტას, თუმცა გუნდის და მით უმეტეს მართველი გუნდის გადაწყვეტილებას და ამ საფუძვლით სტატუსის შეწყვეტა არის ყოლა დაუშვებელი, მიუღებელი ეწინააღმდეგება მოქმედ კანონმდებლობას. ერთია საკანონმდებლო რეალობა და მოცემულობა, რაც ჩვენ გვაქვს გაწერილი და თუმცა მეორე არის ის პრაქტიკა, რომელიც ძალიან დიდ კითხვით ნიშნავს ბადებს და გვაფიქრებინებს, რომ წინააღმდეგობაში მოდის ერთი მხრივ საკანონმდებლო დანაწესი და მეორე მხრივ პრაქტიკაში განვითარებული პროცესები. ოპოზიცია არაფორმალურ მართველობაზე საუბრობს. ერთია ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ გიაволსკის განცხადებამ კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ მელაძემ თანამდებობა ზეწოლის შედეგად დატოვა. გადაწყვეტილება არ მიუღია ხულოს მუნიციპალიტეტის მერს, სულ ერთი დღით თუ ორი დღით ადრე ისაუბრობდა, რომ აგრძელებდა ჩვეულებრივ საქმიანობას, როგორც ეს მოხდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარეების შემთხვევაში და მეორე დღეს გააკეთეს განცხადება, რომ ისინი მიდიოდნენ თანამდებობებიდან. ეს არის ჩვეულებრივი არაფორმალური მართველობის სტილი და ასევე ის, რომ ერთმა ოლიგარქმა მიიტაცა ხელისუფლება და ის იღებს გადაწყვეტილებებს, ვინ იქნება თანამდებობაზე და ვინ არ იქნება თანამდებობაზე. ხულოს ყოფილმა მერმა თანამდებობიდან წასვლის შესახებ გადაწყვეტილება გასული წლის ოქტომბერში მიიღო. მუნიციპალიტეტში რიგარეში არჩევნები 17 მაისს გამართება, სადაც კენჭს ხულოს პოლიციის ყოფილი უფროსი ვახტანგ ბერიძე იყრის.